გუბა სანიკიძე, ისტორიკოსი, პოლიტიკოსი და ნიკა მელია ერთიანი ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს თავმჯდომარე არიან გადაცემის ამ ნაწილის სტუმრები და პირველ რიგში მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ბატონო, ნიკა, თქვენ კითხოთ პირველ რიგში. მოკლედ, რა ხდება? თქვენ ხტომაზეც იყავით, მონაწილეობთ ამ ყველაფერში. რა შთაბეჭდილებას ტოვებს? იქნებ მართლაც არის ამბოხი უმრავლესობაში და ივანიშვილს არ უჯერებენ დეპუტატები. იქნებ მათ მართლაც უნდათ რომ რაღაც ან სამომავლო გარანტიები მიიღონ, ან თავისი სამომავლო ადგილი იპოვონ. მესმის რომ ადრე მეგობრები იყვნენ, მორჩილები იყვნენ, მაგრამ ახლა იქნებ ნამდვილია ეს ბუნტი უმრავლესობის წევრების. რა ხდება? მოგესალმებით, ნინო, რა ხდება და ხდება შემდეგი. სპექტაკლი თამაშდება, რომელსაც მავანი ეძახის უნიჭო დადგმულ სპექტაკლს და ბევრი ეძახის ნიჭიერად დადგმულ სპექტაკლს. ნიჭიერად დადგმულ სპექტაკლს შეიძლება მართლა უწოდებდე, იმიტომ რომ თამაშობენ ისე, შეიძლება ვიღაცა შეცდომაში შეიყვანო, რომ რაღაცა ხო არ ხდება, მართლა უთანხმოება, მაგრამ ვის შორის ხდება უთანხმოება, ნუ გამაგიჟეთ რა. ვის შორის? აი ხარ 8 საათზე ტელეკომპანია იმედში გადავდა სამხედრო წამოვიდოდი. გადაცემა დაიწყო რითი? ბატონი კობახიძეს პირდაპირი ჩართვით, რომელმაც ექსკლუზიური ინფორმაციის სახით ამცნო საზოგადოებას, რომ აი ახლა გამოვედიო მეოთახიდან და მიმდინარეობს კონსულტაციები ხობის მაჟორიტარ დეპუტატ დაჩი ბერაიასთან. გეფიცები გარვაჭარბე. ისი კონსულტაციები. დაჩი ბე, ხო? ანუ ეს არის ადამიანი, ხობის მაჟორიტარი დეპუტატი, პირდაპირ გეტყვით და ვაგებ პასუხს ამ ჩემს სიტყვებზე. მე წავიკითხე მისი ბიოგრაფია, შრომითი ბიოგრაფია, ქართულს გარდა ერთადერთ განაქვს ნამუშევარი 2000 ერთ წელს შიკრიკად გაერთიანებულ ქართულ განცხადება. მას შემდეგ სუპერ განცხადება არა ხახთო გაკეთებული ამ ადამიანს, ხო ადევნებს ეხა თვალყურს, ხო არა აქვს გაკეთებული განცხადება, როგორც ასეთი ებიჭერილი ღილაკზე ეს გაკეთებული არა აქვს. ეს ადამიანი სადღაც ჯდება, რამდენიმე ასეთი იყავ და უკრინდა, ზოგი უკრინდა ყვირი, ზოგი აი რაგში არიან, მაგალითად სპეციალურ გუნდში ერთი რაგბისტი მაინც ყავს, ოდესაც გუნდი აგებს აგებს თამაშ შემოყავთ მოიდანზე ჩხუბი ატეხოს. კი, ჰოკეიში წასე. დიახ, აი ესეთი როლი აქვს რა, ეხა რომელიც ჩვენ სხვა პარტიის წარმომადგენლებსაც აი ეს რაღაცა შეძახილებით, უხავ შეძახილებით, ცდილობს რომ ჩხუბი წამოიწოს. და ბიძინა ივანიშვილმა ვერ დაიყოლია ადამიანი, რომელსაც დაწმუნებით გეუბნებით და ვაგებ პასუხს ხო, ხობის სუსის განყოფილების უფროსმა კი არა, სუსის განყოფილების ოპერმუშაკმა რო დაურეკოს ახლა. შეაცვლებიეს პოზიციას. ენძელმ კოიანთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები. ენძელმ კოიანთან და ნუ აღარ ვახსენებ სხვებს. გაყო როლები ბატონმა ივანიშვილმა. ან 25 უკაცრავად ამ სპექტაკლში ყველა მონაწილეობს, იმიტომ რომ გამოვიდნენ დღეს დილით უმრავლესობის შეკრებიდან და სერიოზული დეპუტატები ამბობდნენ, რომ აი ბატონმა ბიძინამ ასე გითხრა და რა გავაკეთოთ და აი ხასუსამე რომ ბატონი ბიძინა ცდილობს, მაგრამ არ გამოსდის. შეფასება მიწეს ვიღაცა მუნიჭო დადგმული სპექტაკლი, ვიღაცა ნიჭიერად დადგმული სპექტაკლი. მე ჩემი შეფასებით ივანიშვილს აქ ორი საკომუნიკაციო არხი, ერთი არხით ეუბნება ერთს, რომ დაიცავი შენ ეს პოზიცია და მეორე არხით მეორე ჯგუფს ეუბნება სრულად საპირისპიროს დაიცავი შენ ეს პოზიცია და არის მოკლე ჩართვა. ნამდვილად დარწმუნებული ჯერა რომ ის რასაც ხუნდოდეს ეუბნება, არ ეუბნება მაგალითად დინარაძეს. აბა სხვანაირად რა გამოვიდოდა ეხა ივანიშვილი და ეთქოდა რომ არა, კი გითხარით ხუთი თვით წინ, მაგრამ ეხა აღარ ვაკეთებ, არა, რა თქმა უნდა. ანუ ცალკე მოელაპარაკა ხუნდაძეს და მე ხუბის თანდასწრებით ამას თამაშობ. აბა რა ბიძინა ადამიანმა იცი ძალიან კარგად რომ მისთვის პროპორციულ სისტემაზე გადასვლა ნიშნავს ერთპიროვნულ მართლობაზე დახშიდობებას. მორჩე გათავდა, რა წამსაც ამოქმედება მორჩება, არჩევნებამდე იქ უკვე თავის გუნჩივე დაიწყება საშინელი მართლა ტექტონიკური ძვრები რა. და ეს ადამიანები მე შორს ვარ აზრისგან, არც კი მჯერა ქართულად ცნობაში, რომ ყველა იმიტომ არის ასე ვთქვათ უსიტყვო მორჩილებაში ივანიშვილი, რომ სხვაგან წასასვლელი არ აქვს. ბოლო ადგებოდნენ და წავიდნენ, ხო, შალელაშვილი ხო წავიდა მაგალითად, ხო, ვიღაცე. არა, უღირთ იყოფნა, უღირთ მორჩილებაში ყოფნა და ფულს აკეთებენ, გამიგეთ? ეხა ენზელ კოიაზე თვითონ ბიძინა ივანიშვილს აქ აღძრული ორი სისხლის სამართის აქვს მის ოჯახის წევრებზე, იმიტომ რომ მისი ძმა შევარდა გახსოვთ ხო ჩვენთან ახალქალაქში და როგორ ეხა ბერკეტი არა აქ ადამიანს ნუ დაიყოლიოს თუ პოლიტიკოთა რასაც აკეთებს. ამიტომ ეს არის ცალსახად ივანიშვილის თამაში. იგი უფრო დიდი შეურაცხყოფაა ჩემთვის, როდესაც გვიწევს კომენტარების კეთება, ჯერა თუ არ ჯერა ამის. ცალსახად კი არა, ხახნო, ესე არის და ვისაც არ ჯერა რომ ესე არ არის, ხო? მაშინ იმას უნდა უბრალოდ რომ დაიჯერო ესე. კარგი, რა შეჭirdება ეს თამაში მოგვიანებით კითხავთ, იმიტომ რომ ძალიან ცხადია, ხო? ძალიან მართლა ხა დაჩი ბერაიას ამბავი ძალიან სასაცილოა. ყველას რო თავი გავანებოთ, აი ის თქვენ ძანეთ ახლა, მაგრამ მოდით ჯერ ბატონ გუბას ვკითხავ, მასზე რა შთაბეჭდილებას ტოვებს ეს პროცესი? თქვენ როგორ უყურებთ ამ დრამატულ პოლიტიკურ პროცესს? უმრავლესობის დანარჩენი წევრებიც აღშფოთებულები არიან, ოღონდ ძირითადად ნაციონალურ მოძრაობაზე, რომელიც ორი დღეა დარბაზში სრულიად ჩუმად ზის.
Чумаки არა ბოდიშ გულა. А геомнебит ат დიდი ძალის ხვევისო. Дღეს იყო უამრავი შესაძლებობა რომ ჩხუბს აყолоდი. უამრავი. Მაგრამ ვიცოდით რომ ამისკენ ისრაფოდნენ და აი რო გეუბნებით აი საკუთარი თავი დავაჯერეთ რომ აქ თავში თუ არ ჩამარტყეს ეხა უკრინდა ხო? ხო? არ არ ფიხმა არ უნდა გავწეთ. სიტყვაც კი არ ამილია შიგნით. ვაპირებდი თქვენ. ანუ თქვენ ცდილობთ რომ არ გამოხვიდეთ რაღაც პროცესი ამერევება. ინციდენტს რომ არ კონდეს ადგილი რომ მე ამ ინციდენტს არ დადააბრალონ ცდომის ჩაშლა. ეხა კონდა რა ხა არ შემილია ეს არ თქვა რა. არა, ერთმანეთში ქონდა ინციდენტი. არა, არც არ მოხდა რა ის რაც ახლა დღეს საქართველოს პარლამენტში ხდება. ირაკლი კობახიძე, ხო არა 150-ის გამი. 150 დეპუტატი უნდა იჯდეს. ირაკლი კობახიძე დადის სხდომათა დარბაზში შეგნით დაცვის წევრთან ერთად. 150-ის ნაცვლად 151-ნი ვართ. დაცვის წევრთან ერთად დადის. ხო არ გონა დარბაზში შემოვდა? არა, სანამ არ დაждდება. არცილდება, ადგება, დაცვის წევრიც ადგება, შეგნით რა, იქ აღარ საუბრობ ხოლმე, აი ესეთი ვითარებაა რა და ამ ადამიანს ეხლა აქვს დავალება რომ იქებ ჩხუბი ატყდეს, ეხლა პრაქტიკულად დღეს ისეთი შეურაცხყოფა მიაყენა რამდენიმე ადამიანს. იქ სხვა ვითარებაში, სხვა ყველა ვითარებაში ჩხუბი ატყდებოდა და ერთ-ერთი მევიქნებოდი პასუხს გავცემდი, მართლა გეუბნებით რა, მიტომედეს კობახიძეს რომ ხედავ მაჟრიალებს რა. არ დაგიმალო, ცუდად ხდები და მიჭის, ემოციურად მიჭის იყოფნა რა, არ მინდა რა. აი, როდესაც სკოლაში არ მინდოდა ხოლმე, ხო წასვლა არ მინდოდა, არ სი აი, შატაოზე წავიდა, ისეთივე განსტამა არ მინდა იმ დარბაზში ყოფნა, იმიტომ რომ ხედავ იმ ადამიანებს, ვინც ხუთი თვით წინ გიჭერდა და ძნელია ემოციურად მართლა ჩემთვის ორმაგად. კარგით, მოდი ბატონ გუბას მოусმინოთ, თქვენზე რა შთაბეჭდილებას ტოვებს ეს პროცესი? არ ვიცი, ახლა არ ჩამითვალოთ ახლა ცინიზმში, მაგრამ ცოტა მეცინება რა, იმიტომ რომ ახლა ვიკარასაც ამბობს და მეც უკვირდები ახლა ზოგი იძახის უნჯო დადგმული სპექტაკლია, ზოგი იძახის ნიჭიერად ახლა ცი როგორია როლის შესრულება ახლა არის ასეთი ძალიან კარგი ფილმი არის ტროა ახალი გაბსადაც ბრედ პიტი თამაშობს აქილევს და ისე თამაშობს, როლი ისე უნდა ითამაშო, რომ ის გამოჩნდა. ბრედ პიტი თამაშობს და უყურებ, არა ბრედ პიტს, არამედ აქილევს უყურებ რა. გენიალურად ითამაშა. ესენი ვერ თამაშობენ პრინციპულ, მოუსყიდველ და ქვეყანაზე დადარდიანებულ ქართველებს არ გვანან ესენთან ისეთი ხალხი ჩაერთო ამ საქმეში, ხო? რომელიც ბიზნეს პირადი გვარდია. პირადი გვარდია. მარტო პოლიტიკური ურთიერთობა კი არა აკავშირებთ, არა პირად ურთიერთობებს აკავშირებთ მათ და მართლა სასაცილოა ხარ ვთქვათ ჩვენ რომ ამიტომ მოდით რაღაცა ესე იგი თურმე აჯანყება დაეწყო მე ეს ნანახიმა გორჯერ მანამდე ახლა მე სამჯერ აკეთე მართალია ეს ამბავი იმიტომ რომ ეს რომ ბიდინარ სცენარი იყოს სხვებს მაინც შეარჩევდა ხო და ვინ უნდა შეარჩიოს? დაჩი ბერაიას და დიმიტრი ხუნდაძეს არ შეარჩევდა დაჩი ბერაიას, რომელსაც ქართუსიკით აღირსებია ცხოვრება, პირდაპირი გაგებით ქართულ და მერე პარლამენტი. ვინ შეიძლება კარგი თქვათ, არ არიან დაჩი ბერაიას? ცოტა ისეთი დეპუტატისთვის სახელდა გვარი. ვერ ვიფიქრებდით რომ გვარი მითხარი და სახელი ნინო. არ ვიცი, აი თუნდაც ხალბატონი მაღრაძისთვის დაევალებინა თუნდაც. ხალბატონი გუგული მაღრაძისთვის დაევალებინა ცოტა მდიდარი პოლიტიკური ბიოგრაფია მაინც. ხოთა გუგული არ დაევალებინა. მაგალითად ვიღაცა ასეთისთვის დაევალებინა, არ ვიცი. ასეთი არ აყავს, მას სპიკერები არ აყავს, მას კლასიკური გაგებით პოლიტიკოსები აღარ უჭერენ ხარს. ეს არის საზარბაზნე ხორცი. არის ასეთი ცნობილი ნაპოლეონს მიაწერენ ამას, საზარბაზნე ხორცი ახლა რაც ნიკაზე გააკეთეს ხო მაშინ ახლა ეს ადამიანები დავანებოთ პოლიტიკას და ადამიანები წავიდნენ საღვთოსი და საკაცოს წინააღმდეგ რომ უსამართლოდ აბსოლუტურად გაუმართლებლად არანაირი საფუძველით თავის კოლეგის დაჭერა გადაწყვიტეს ეს არ მომხდარა საქართველოს პარლამენტის ისტორიაში ერთმანეთს ერთი და იგივე პარლამენტის წევრები ავტომატებს ესროდნენ გვახსოვს ჩვენ ეს დროც, მაგრამ ესეთი რამე არავის არ უქმნია, რაც მათ იკადრეს. ამიტომ იმაზე საუბარი რომ იქ ბუნტი აქვს და მე მახსოვს უმრავლესობის ხტომა 2015 წელში, როცა კოალიციის წევრი პარტიები არაოცნება მოვითხოვდით ძალიან პრინციპულად, რომ 2016-ვე ჩატარებულიყო პროპორციული არჩევნებით, ხო? იქ ვიყავი მე, რა გაათამაშა? რა გაათამაშა? თვითონ იყო რომ აბა რა, აბა დემოკრატია უნდა აყვავდეს და
იგივე ის შემადგენლობა ის ადამიანები რა, რომ არა ჩვენ არ გვინდა და მერე მოგვი რა უკრა. ვერ კარგი, არა, არა, ნინო, ახლა ფუჭი ვარაუდე. ამას ხომ მე 20 წელი წერო, მე მგონი თვითონაც აქვს ამაზე, რომ არ გამოვიდა. არა, არა, არა. ვერ დაუპირისპირდებოდით გუნდის შიგნით. აი დღესაც მიმართავდა, მე მგონი მდინარაძე თუ ვოლსკი ზუსტად აღარ მახსოვს, რომ შემოგვერდითო მე კოლეგებო კენჭის ყრაში. მაგრამ ისე პრინციპულად. ნუ გაიძულებთო, რომ აი ოპოზიციასთან ერთად მივიღოთო ეს ცვლილებებიო, აი ნაციონალური მოძრაობა იგულისხმება ძირითადად, ანუ მაინც მოგვიწევს რომ მიიღება, უბრალოდ არ გვინდა რომ მათთან ერთად მივიღოთ. არა, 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 და მე ყოველას გთხოვთ ტელემაყურო. მაშინ არ უნდა და გუნჩი განხეთქი. მე მესმის ახლა შენ ჟურნალისტის პოზიცია მაღალი პროფესიის მქონე. ჟურნალისტი ხარ ხან, მაღალი კალიბრის ჟურნალისტი ხარ. მესმის ახლა შენ რომ ამას ეს უნდა დასვა ეს შეკითხვა, მაგრამ მე უნდა ჩვენს ტელემაყურებლებს ვუთხრა. ხალხო, ამ უაზრო ვერსიით ნუ დაიკავებთ გონებას რა. ეს არ ბიზნეს მიერ დადგმული. იქ არავითარი გუნდი არ არსებობს, არავითარი პოლიტიკოსების კრებული იქ არ არის. იქ მოსაზრება არ არსებობს. ეს არის უტვინო ხალხი, რომლებიც რეფლექსებით ემორჩილებიან ბიძინა ივანიშვილს. და მისი გაჩალიჩებული არის. ნახოთ, მე ცოტა ეჭვი სხვათა შორის, მე იმ თავითვე როგორც კი ხელისუფლებამ ეს განცხადება გააკეთა, რომ აი ამას ვიზამთ, იმ თავითვე თუ სხვათა შორის შენთანაც, დავით აკუბარდიასთანაც, ინგა გრიგორიასთანაც და სხვათანაც ვამბობდი, რომ არ ვჯერა მე, იმიტომ რომ მე ორჯერ ნახე ეს კაცი როგორ მუშაობს რა. ანუ თავიდან არ გჯეროდათ რომ პროპორციულს ბოლომდე მიიყვანდა და არა, შემოკარგოთ პროპორციული, ახლა ნიკას თმის არ იყოს, მისც არის განაჩენი რა, ახლა პოლიტიკას ჩამოშორდება, იმიტომ რომ ყველა ვარიანტი აგებს პროპორციულს. ვერაფერს ვერ უშვება. საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური, როცა ჩვენ ვიხილეთ ბიძინა ლომგული, უშიში ვითარცა უხორცო. ხო, როგორ შეშინებული იყო, გახსოვთ? მე ასეთ შეშინებული იშვიათად მინახავს ადამიანს, ხო, ცხოვრებაში. ხო? რა მიიღო მაშინ? მან მიიღო შოკი. პირველი ტური არის საუკეთესო დიაგნოზი მომავალი საპარლამენტო არჩევნების 38%. რა თქმა უნდა, აბარა და საერთო ჯამში ოპოზიცია მოიგო. ხო? იგივე ემუქრება. თან პირველი ტური გავდა. იმიტომ რომ ბევრი მონაწილე იყო, ხო? გავდა საპარლამენტო არჩევნებში, ხო? მეორე ტური როცა ერთ-ერთს რჩება, ის სხვა რაღაცა არის, ხო? იქ ახ პერსონების ამბავი იყო და ის ძლივს მოიგეს და რაკნეს და რაკირაზე ახლა მეორე ტური საპარლამენტოს არ ექნება რა. ერთ-ერთზე არ ექნება, ხო? პროპორციული ხო ამის მერე დათმო ბატონ გუბა ზუსტად მიუხედა. ნუ კი ბატონო, ქუჩის პროტესტი იყო და უნდა რა ჩაეცხრო და რაღაცნაირად გადმოაგდო, მაგრამ ახო პირადი პასუხისგებლობა აიღო, ფაქტურა თვითონ გამოაცხადა, ხო, ეს პროპორციული. ახლა ეს კაცი რომ ამ კაცესთვის სიტყვას ფასი არ აქვს, მე მგონი ძვირფასო მეგობრებო, ყველა დარწმუნებული ვარ და ვინ ჯერ დარწმუნებულები არ ახართ, რა ვიცი, კი ბატონ მეტარარიან მოწმობ. კარგი, ბატონ ნიკას მინდა ვკითხო, ბატონ ნიკა, თუ ეს არის სპექტაკლი და უნდა ჩაგდება და თქვა ხვალ ჩააგდება, რა საჭირო იყო ხვალამდე გადადება მაგალითად, კარგით, გუშინ დაუშვათ გაითამაშეს, რომ აი უნდა შევხვდეთ, დავარწმუნოთ და ასე შემდეგ. დღეს ჩააგდებდნენ, ხო? სრულმანევრებს აკეთებს. თქვა, არ ვიცი უკვე მე რა ხანახულმა თქვა, რომელიღაცამ თქვა, რომ აი კიდე ერთხელ დავარწმუნებთო კოლეგებსო, რომ და აი რაღაცა კოლეგებს ისე მიმართავდნენ იქ, რომ თითქოს რომ აი მართლა არის დაპირისპირება და არ გეწყინოთ, მოდით, შემოგვიერთით, ანუ იქ გამოსვლებიც ასეთი იყო. ეს ყვირიათ, ეს ფარისელობა ის არგუმენტი ამტკიცებს, რომელიც მე მოვიყვანე, ხო, ეხლა დაჩიბერაიასთან მაგალითად კონსულტაციებს მართავს ძლიერნი ამა ქვეყნისანი, ხო, ყველანი თუ კი არიან, ნუ ბიზნესს და შეუძლებელი. დაჩიბერაი არის გაჯიბრებული. აი, ნინო, თქვენ ახსენეთ, რომ თქვენ თქვით, რომ არავის არ უჭერს. კი, მაგრამ თვითონ ხო თვითონ არ გასაო დაპირება, ო, თვითონ კი არ გასა, იძულებული იყო და ეხლა ეს ბრაზი აღჩობს მას, რომ ამათო როგორ გადაუგდეო ეს მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ინიციატივა და როგორ დაუპირდებიო სხვა გამოსავალი მაშინ არ იყო, იმიტომ რომ გულახდილად უნდა ითქვას მაშინ მას. თუმცა ნიკა, მე ვთვლი რომ მაშინაც ცრუობდა ისა უკვე, რა თქმა, მას უნდა დროის მოგება. კი ბატონო, გონია რომ მოიგო, მაგას ვამბობ ზუსტად, იმიტომ სხვა გამოსავალი არ ქონდა. მან გააკეთა ის, რაზეც ფასი უნდა გადაიხადა, იმიტომ მას მართლა ეგონა რომ რევოლუციას უწყობდით, ხო? მართლა ეგონა რომ იქ მე შეჭდას ვაპირებდი არ მეგობრებთან, არ ვიცი ხო, შევდივარ ხო და ტყვის ისე და ქვი პლასტმასის ტყვიები, რეზინის ტყვიები გვესროლავს, დიო და აღმოჩნდა იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში აღმოჩნდა და ეს ვერ გადახარშა.
ვერ გადახარშა დღემდე რომ ვიღაცეების გამო მე რადგომარეობაში აღმოჩნდა და ამათი ბოდიშა დედავატირე იყო. და რა უშიცხეს რომ გამოვიდეს და ხვას უბრალოდ გადავიდეს. მეორე დღეს ეს იცის რომ რასაპირებდა მეორე დღეს გადააყენებდა კობახიძეს. და 22 ივნისს ერთი კაციც არ ედგებოდა რუსთაველის გამზეზე. ხო, გახარიას მოთხოვნასაც არ ვითხოვდით ჩვენ, მოსო გადადგომასაც არ ვითხოვდით. მართლა არ ვითხოვდით კობახიცეს გადადგომა. ეხლა ეს რეტროსპექტივაში გიჟდება რა. გონია რომ ეს წრომა ჩაცხრა. აღარ არის ბრაზი, არა და მინავლებულია, მე რომ ვკითხო უბრალოდ აი თხელყინულზე დასეინოს ბატონი ივანიშვილი ახლა. და არ იცის რომ ეს თხელიყინულია. ნახოთ, მე ჯერ კიდე გულუბრალოდ მინდა სადღაც აი ვაიძულო ჩემთან, რომ ვიფიქრო რომ იქნებ გონიერება, ასე ვთქვათ, მოერიოს მას და არ ჩააგდოს. რა შეჭirdება ეს სპექტაკლები? ხო შეიძლება უბრალოდ გამოვიდეს თქვას, რომ აი გადავიფიქრე. არა, ეს იქნება პირდაპირ თქმა, გადავიფიქრე. არა, თვითონ ვერ იტყვის ნინო. პირდაპირ ეს იქნება ლეგიტიმური საფუძველი, პირდაპირ ვამბობ, არ მოვიდე რევოლუციისთვის, რა. რევოლუციისთვის და გარედან და ლეგიტიმური საფუძველი იქნება, რა. ანუ ეს უფრო გარე აუდიტორიისთვის არის სპექტაკლი, საერთაშორისო საზოგადოებისთვის. გვითხარდა მერე ბატონო. აი, რა ვქნა ეხა, ხო, ნუ ხა ფაქტია, დაუჯერებელი შესაძლებელი არის თქვენთვის, ვიღაცას ეუბნება ალბათ, ხო იქ? მაგრამ ნუ ეხა არ მემორჩილებიან. ეხა იქ ხუნდაძე დგას და რაღაცებს ლაპარაკობს, რომ მე გადავიფიქრე, იმიტომ რომ ეს სტაბილურობა საფრთხეს უქმნის ამ ქვეყნისო. არა და სტაბილურობას ამ სახელმწიფოს არ ექნება, თუ კი ჩააგდება ხო ამ ინიციატივას. ხო გესმით რასთან გვაქვს საქმე? ხუნდაძეს ძალიან საინტერესო რაღაცები ჩამოთვალა, თქვა რომ პროტესტიო რო ჩამცხრალიყო, იმიტომ მივიღეთო და პროტესტიო მაინც გაგრძელდაო, ეგ რა წესიაო? მერე თქვა რომ მას შემდეგ საპატრიარქო შეუტიალ ნაციონალურმა მოძრაობამ და ხო, აბსოლუტურად რას ქვიაო? მიეთ მოედება შეუტია საპატრიარქო. მიეთ მოედება რა, არგუმენტები მოყოს აოცრება. ეხა გუშინ დელი დღე დაწყებული არისო ხდომა, ნუ ნიაღვარი წამოვიდა აგრესიის, ხო ნახეთ. მე შეგნებულოთ, ეხა აი გული მიგძნობდა, არ ვიცი ეთყობა, გამოცდილება მივიღე, ხა გძნობ კანით რომ საჭუბი შეიძლება თქვის და სადარატყვის და თქვი ჩემ მეგობრებს უთხარი, ნახევარი საათი ადრე კეჩისხამდე მოვალთ, ხო და მართა მაგდოს მივიდე, მით უმეტეს უთო დავწუმდე რომ უყურებდი რომ აქ ეხა ჭუბი უნდათ რა. ხო, რა შუაში იყო ეხა გუშინდელი დღე უნდა ყოფილიყო ძირითადად და მეტი აფეარ უნდა ყოფილიყო ამ ინიციატივაზე საუბარი, საკონსტიტუციო ინიციატივაზე. ეს აქ ჩაფიქრებული, აი ეს რამდენად ეხა გამოუა, ეხა წდება ეს ბედი. იმედი აქვს რომ ვიქნებით ისეთივე უსუსურები როგორიც ვიყავით ივნისის ბოლოს მომდინო დღეებში მისი აზრით. მისი აზრით, იმიტომ ჩვენ შეუწყვეთ ხელი ოპოზიციურ ლანდშაფტზე, პოლიტიკოსებმა, არამხოლოდ პოლიტიკოსებმა, იმიტომ რომ იქ ვიღაცებს ადანაშაულებდნენ, შენ რო ეს არ გეკვა. მე მგონი თვითგვემა არ არის საჭირო, იმიტომ რომ რაღაცა გრძელვადიანი თვეობით ასობით ათას კაციანი აქციები არსად არ ხდება. არა, ხო და ამას ფიქრობ. უყურე იყო ამ ზაფხულს რაც იყო და მე არ ვიცი ეს შევარჩინეთ გახარია. ჩვენ შევარჩინეთ გახარია. შევარჩინეთ გახარია. ძალიან ბევრი მრავალათასიანი აქცია იყო და თქვენ რა გიგეთ, რა მოცანა გაქვთ რომ 200000 გახარია. არა, ხო და ეს გამოიყენა. აი ამას იყენებს იმისათვის რომ წავიდეს ამ თავხედობაზე. ნამდვილად ამას იყენებს, დარწმუნებული ვარ რა, იმიტომ რომ ფიქრობ რომ გახარია თუ კი შე არ გახსოვთ ეხა თავიდან როდესაც ამ გავრცელდა ინფორმაცია რომ გახარია შეიძლება პრემიერ-მინისტრი გახდეს, რომ ჯერ კიდევ მართა ხალხმრავალი აქციები იყო და ბევრს კი რა უმრავლესობას არ ჯეროდა ასე თავხედობას როგორ წავა ხო გააკეთა. მაგრამ მე ჩვენ ეს ვაპატიეთ, რატო ვაპატიეთ ძირითადად იცით? მივიჩნიეთ რომ პროპორციული არჩევნები და სისტემა არის ბევრად მნიშვნელოვანი. კი ბატონო. ვიდრე გახარია იქნება თუ ისე რა ქვია პაშასუმინა პრემიერ-მინისტრი. გამიგე? მეზობელი იყო წონებული ჩემი. ბატონო, მას თქვენი აზრით ეს თამაშები და ეს მანევრები, რასაც ჩვენ ახლა უყურებთ, ნუ რა გამოვაჯერ, არ ვიცი, იქნებ იმე მიხვდეს, რომ ეს ცოტა სასაცილოა. დაჩბერა ეს ამბოხი, მაგრამ უფრო შიდა აუდიტორიისთვის არის თუ უფრო გარე აუდიტორიისთვის, დასავლეთ პარტნიორებისთვის, რომლებიც ეტყვიან უკაცრავად შენ რას აკეთებ მან და შეიძლება ძალიან დიდი ზეწოლა კი არა და ძალიან მწვავე შეფასებები წამოვა დასავლეთიდან, ჩვენ ვიცით ზუსტად თუ პროპორციულს ჩააგდებს ივანიშვილი. მე გეტყვით ბიძინა ივანიშვილის აზრთა წყობას რა. ეს საკმაოდ გაუნათლებელი კაცია, საკმაოდ კაიგვარიანად გაუნათლებელი კაცია და მისთვის გლობუსი არის საქართველო, მას გონია რომ საქართველოს გლობუსი არის მთლიანად რა და დანჩენი სამყაროც საქართველოს გონია. საკმაოდ პატარაა დედამიწა მის ტვინში საერთოდ და გონია რომ სულ ყველა ამერიკაც, ევროპა უიმე და აი ან კოსმოპოლიტება რა იცის, ან რა რამე იცის კაცო, კარგით რა ჩემო კარგო რა ხარ რა.
ახმარშლა ხوار დაიჯერეთ რომ ახლა ბავშვებს ფიზიკაში ამზადებდა განათლებისთვის. ეგ არის განათლების პერი. განათლების თავარი მტერი ამ ქვეყანაში, ა განათლებული არ, მაზე ჭკვიანი და განათლებული არ უნდა დარჩეს. არა ნახო ხო ხო წარმოგიდგენთ, ეგ არც ერთი. და რა მე მის ახმა როგორია ხან სიტუაციის თქვენი აზრით? ჟონდირებას აკეთებს ახლა რა თქმა უნდა, ეს თამაშება ხალხსაც, საზოგადოებასაც და ეთამაშება დასავლეთსაც. ახლა მე გეტყვით, მე გულწრფელად უნდა თქვა მე არ ველოდები ახლა რომ დიდი რაოდენობით ხალხი გამოვა ქუჩაში საარჩევნო კანდიდატობის გამო, იმიტომ რომ ჯერ ჩვენი მოსახლეობის 3%-ს არ ესმის რასხობა მაჟორიტარსა და პროპორციულად. თუმცა კანდიდატობაზე არ არის, ტყუილზეა ხო და გადაგდება ეს. ჩაითვალა. ერთი ბიშტი შენ იმაში როა რა ქვია. მულტფილმი ცნობილი ლომი და კატა, ხო? ახლა მეორე ბიშტი, ხო? და ის დაუშვებს ამით ის შეცნობა შეიძლება არც უნდა მეთქვა ახლა მაგრამ მაინც ვეთქვა ის ჩათვლის რომ ქართველი ხალხი გადაღლაპა ესა და აი იმის შემდეგ დაიწყება უკვე მისი საბედისწერო სვლა დანაღმულ ველზე რომელიც თავის დროზე თვითონ დანაღმა ოღონდ схემა გადაგდებული აქვს იმიტომ რომ ეგონა რომ აღარ დაჭირდებოდა ორი წლის წინ თქვი რომ მას როცა ის მობრუნდა პოლიტიკაში ანუ მეორედ მოსვლა ხო მის ღმერთმა პატი. მაშინ მან უკვე დაუშვა საბედისწერო შეცდომა. ამიტომ ბიძინა ივანიშვილი ახლა ძალიან მარტივად და ეს არის 90-იანი წლების საბჭოთა ადამიანის აზროვნების კონე კაცი. ახლა ჩეულებრივი რუსიც არ არის ეს ახლა ხანდახან რუს არ არის არც რუსია, რუსი რო იყოს რა უჭი. საბჭოთა. როდესაც ჩაატარებ კვლევას და ჩვენ ყველამ ვიცით კარგად, რომ ოცნებამ როდესაც ჩაატარა შიდა კვლევები, მისი რეიტინგი გაზომა ჰქონდა სადღაც 28%-ის ფარგლებში. როდესაც ჩაატარებ კვლევას და არ გაქვს რეიტინგი, როდესაც ამდენი პრობლემაა ქვეყანაში და აი დღეს მაგალითად ამბობდა თალაკვაძე, რომ შევამციროთო კრედიტის მოცულობა, რომლის აღებაც შეიძლება ვალუტაში, იმიტომ რომ აქ ნუ ლარზე ზეწოლა სახთენსო ესო და ნუ მოკლედ ცუდი შედეგი მივიღეთო და არა და ადრე გეუბნებოდნენ რომ იმიტომ გაზარდეს ერთი მაგალითი მომყავს მარტო იმიტომ გაზარდეს რომ ლარზე ზეწოლა შეემცირებინათ და აი დედოლარიზაცია ანუ როცა ესეთი მძიმე სოციალური ფონი გაქვს რეიტინგი დაბალი გაქვს ცოტა ხნის წინ გადაიტანა დიდი მღელვარება ქუჩაში შენ მაშინაგან საკუთარ მინისტრმა ხალხს თვალები დათხარა ყავს არაპოპულარული მთავრობა და კიდევ პარალელურად ახლა ამატებ ასეთ უტიფარ ტყუილს და გადაგდებას ეს არაფერი არ არის როგორ არის ის თulis რომ მას გაზდის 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 მაგრამ იმ ჩვენ ერთ დღეს აღარ გავუა რა და მე ვარ აბსოლუტურად ჩვიდად და წმაღად ეს ისტორიული პროცესია ის წავშლელია გუშინდელი დღეა წარმავალია რა მე როგორ არის ცი ყველას და ყველაფერს ხელს უშლის უკვე მათ შორის სხვათაშორის საგარეო მასაც ახლა ხო კაცია გამოვიდა ტრასაზე და დააყენა შლაგბაუმი რა ესა ბიძინა მქნა გამოვიდა უკანონო და ყველა მე უნდა მომმართოთ მე ან მე გაგატარებ ან არ გაგატარებ თუ ძალიან ძვირად ერთ დღეს მოხდება ეს მე ვიმეორებ რა ევო მორალესი საკმაოდ ძლიერი არა მარტო ბოლივიელი ლიდერი იყო და არის არამედ სამხრეთ ამერიკული ლიდერი არის და იცით ახლა თქვენ სამხრეთ ამერიკის მოსახლეობის 80% წითელი რასის წარმომადგენელი ინდიელების ბელადი არის პირველი პრეზიდენტი ინდიელი სამხრეთ ამერიკის ისტორიაში ხო რა მოვიდა მიპანღურებულ იქნა საკუთარი ხალხის მიერ და ვიმეორებ ბიძინა ივანიშვილისა და ევო მორალესის შედარება არ შეიძლება ის იმდენად ძლიერი და ისეთი გავლენიანი ფიგურა არის არა მარტო ბოლივიაში. ეს პროცესები წავიდა უკვე. რა თქმა უნდა, ახლა ბოლივია სად არის ბიძინა მარიცის ევო მორალესი, მე მგონი ევაგონია და კალიგონია საერთოდ არ არის გამორიცხული. ნუ ახლა მისი უცოდინრობის შესახებ ახ ბევრს აფერს არ მოყვები, იმიტომ რომ ეს არის ლეგენდარული უცოდინარია რა. აი საქართველოში ახლა სიბნელე და გაუნათლებლობა ზეიმობს ხო მაგრამ ეს არის აი ჩემ ცხოვრებაში
ერთ-ერთი ყველაზე გაუნათლებელი ადამიანი, ხო? თუმცა ნიცშეს ნიცშე დაამარცხა კათოლიკურმა ეკლესიამ, ვერაფერ ვერ უთქვა ნიცშესთან. ნორმალური ადამიანი ნიცშეთი რა უნდა დაინტერესდე, არ ვიცი, ხო? არც ისე თუ წიგნურა ბავშვობაში ყველასთან. ამიტომ მე საკმაოდ ჩვიდათ უყურებ ამას, ის ჩათვლის ახლა ცრუ დასკვნებს გამოიტანს, იმიტომ მე გითხრათ სიმართლე ხა დიდ აქციებს და იმას არ მოველი გაატარებს ამას ქართული საზოგადოება, იმიტომ რომ გაუგებარ თემა არის მაინც ჩვენი ხალხის დიდი ნაწილის მიმართ და მითუმეტეს იმ ჩაფლული პრობლემების პირობებში რაც არის, ეს ჩათვლის რომ გავაკებულია. და თუ უბრალოდ მივიღეთ პროპორციული, იქნება უბრალოდ რაღაცა ქარიშხალი ჭიქაში ატყდა და გაიაროს ამ ყველაფერმა და ერთი მოსმენა, მეორე მოსმენა, მესა გამორიცხავთ ამას, მოდი ბატონიკო. არა, გამორიცხული აფერი არ არის, ნინო. მაშინ რა არის სპექტაკლი? აი ეგ არის ანუ. არა, ამაზე აქვს გათვლა, ამაზე აქვს გათვლა, ვეთახმები ნაწილობრივ გუბას. იმიტომ რომ ფიქრობს, რომ მსგავსი ასეთი უტიპრობები, აი მსგავსი ასეთი უტიპრობები ჩემთვის ახლა ფიქრობს არის რა, როგორც მეზღვაურისთვის ზღვის შეფები რა, ნუ რა რა მოხდა და ფიქრობს, რომ აი ამ მასშტაბის უტიპრობა მე რო გავაკეთო, მაგალითად არჩევნებამდე ერთი თვით ადრე გადავყვებით, ახლა ერთი წით ადრე თუ კი მე ასე ვითავხედებ, შევაგუებ საყოფაცხოვრებო პრობლემებში ჩაფლულს ხალხს, ასე თქვათ უამრავი პრობლემები დახუნძლოს, ნახევარი ასე თქვათ თვალი რო უჭირავს, ერთი თვალი საზღვარგარეთ, მეორე რო არ იცის რეალურად ოჯახი როგორ გამოყვებოს, ამაზეა კონცენტრირებული, მაგრამ აქ აი იქნება დამოკიდებული ბევრი რამ პოლიტიკურ ლიდერებზე რა. მე პირადად გეუბნებით, აი მართლა მე მომერიდება რა, უბრალოდ გეფიცეთ, მომერიდება ნინო ჯანგიდაშვილმა რომ თხოვოს პროდიუსერმა, ის რა დღეს აღამოს 10 საათზე მოხვალ და მე მოვიდე და დავიწყო საუბარი, თუ კი ხვალ გაიტანა ნორმალურ, ასე ვთქვათ, ნორმალურ ვითარებაში მისი აზრით პროცესები ჩადგა კალაპოტში და არაფერი არ მოყვა. მაშინ ეხა პოლიტიკოსობა რა მართლა ის გوار არის? საუბარი გوار არის. მაგრამ აქ ეხა ჩემთვის მნიშვნელოვანია დავაკვირდე მე პირადად როგორც საპროტესტო აქციას რაც შეეხება საპროტესტო დაკვირდებით მაგას ნინო. პოლიტიკოსები რაღაც მძლავ საპროტესტო ტალღებს ვერ აგორებს. მართალია პოლიტიკოსების გარეშეც არ გამოდის ეს, მაგრამ პოლიტიკური პარტიები რასაც ქვია. არა, ვერ დაგეთანხმებით. ამაში კატეგორიულად მე ავიღებ პაუზას, ცოტა ხანი და პაუზაზე 1-2 საათ კონსულტაციებს გავივლი, შევხვდები და ყავდა ეხა. მე თუ დარწმუნდი რომ ეხა წინ უნდა წავიდეთ ეხა უკან ნახევარი პოლიტიკური სპექტრი მე უნდა მაგინებდეს ოპოზიციური, რომ აბა არიქა იქ პროტესტი არ გამართო და იქ ბლოკირება არ მოახე, არ მოახდინო, იქ პიკეტირება არ მოახდინო, იმიტომ რომ ეს აზიანებს რა ეგზისტენციალურ რაღაცა მიზნებს, ხო? ეხა გიჟი ხო ძაღლის ნაკვენივით მახსოვს, მართლა ძაღლის ნაკვენივით მახსოვს და დღემდე ვერ ვაპატიო ჩემთან, როგორ შევატოვეთ ოქროაშვილი და სხვები ციხეში, კაცო, კაცი არაფრის გამოძი ციხეში, უბრალოდ ვიღაცა მონტაჟებ შინაგასახვედრო სამინისტროში, ის არის დაახატა და სამიზნე გაუკეთა შუბზე თეთრფერანგში მყოფ ადამიანს ერთ-ერთს, უბრალოდ ის იყო პოლიტიკოსი და ამიტომ ზის. გამიგეთ? და ეხა მე არა, თუნდაც აქედან გამომდინარე იქნება ივანიშვილი ერთსულოვნება რუსეთშიც კი საპროტესტო აქციის დროს დაკავებული ადამიანების გათავისუფლების მოთხოვნით იყო მრავალათასიანი აქცია. ჩვენთან არ ყოფილა, კი ზაფხულში იყო ეს სირცხვილას აქციები და პროტესტი, მაგრამ ადამიანები ვინც ციხეში შეხედან საპროტესტო აქციის გამართვის გამო რეალურად გეუბნებით, იმიტომ რომ მე დავიწყეთ და დაიწყეთ დაფასება, რომ არ ყოფილა მასობრივი პროტესტი, ცოტა რიყო სირცხვილას დასაფასებელი, რატო? იმიტომ რომ ნირვანაში ვიყავით, პროპორციული გვაქვსო. ხო და პროპორციული გვაქვსო და რატო გონიათ რომ კეიფობდნენ და ივანიშვილს იქნებ ივანიშვილმაც ამას შეხედა, რომ მოსკოვშიც კი გააპროტესტეს დაჭერილი ხალხი საპროტესტო აქციით და პარალელო თავარი რა გითხრა, იმედი აქვს, იმედი აქვს, ნინო, რომ ფულს აშრიალებს, აშრიალებს ვიღაცას პოლიტიკურ სპექტში რაღაცას გამოშიგნავს, იქ სადაც არასამთავრობო ორგანიზაციებს, იქ ამის იმედი წააქვს, მაგრამ ტკიცე პოზიცია უნდა გქონდეს რა ყველას რა. ნახავთ რა, ხვალ თუ მართა ჩააგდო მე პირადად ერთ ცალკე აღებულ პოლიტიკოს, მიმაჩნია, რომ ეს არ უნდა შევარჩინოთ რა. იმიტომ რომ რას ნიშნავს არ უნდა შევარჩინოთ? დემოკრატიული მეთოდების გამოყენებით კონსტიტუციის ფარგლებში ყოფებმა უნდა გავაკეთოთ ყველაფერი, რაც არ წარმოუდგინა ბიძინა ივანიშვილს. ფართო მასშტაბიანი დემონსტრაცია უნდა გამართოთ, რომელიც წალეკავს რა დემოკრატიული ტალღა დაარტყავს ბიძინა ივანიშვილს. სომხეთში რა მოხდა? ბაპატია, თქვენ ხართ მაშინვე ბრალდებული სახელმწიფო გადატრიალებაში, როგორც კი საპროტესტო აქციას ახსენებს. ხო და თუ კი ვინმე მაგას ხედა ამაბრალებს, ნინო, სახელმწიფო გადატრიალებაში ვინ ამაბრალებს მაგას?
Opozicijuri, mozdraoba, shiasusta, opozicijurma, partijebis, წარმომადგენლებმა, როდესაც ოპოზიციაშივე გაჩნდა კერა, და დადანაშაულება დაუწყეთ ერთმანეთის, და ამით ისარგებლა გარმიდა, ამაზე მეც არ წავალ. Სომხეთში რა გააკეთა ეხა სარქისიანმა, ხო? Შეპირდა ხალხს, დაპირდა რომ აღარ დაიკავებდა მაღალ თანამდებობასო. Და არჩევნებში გამოიმარჯვა პრემიერ მინისტრად დაინიშნა. თავი არ ელოდებოდა და ერევნის ქუჩები გაიგო, აბა რო ცოდნოდა რომ ერევანში ის მოხდებოდა, რაც მოხდებოდა, არ გააკეთებდა, ხო? ახაც გონია ბიძინა ივანიშვილს, რომ ხალხი არ გამოვა, მაგრამ ის არ გაიგო პაშინიანი. აი გუშინ რო არ მივიდა ხალხი და დღეს რო არ მივიდა აქციაზე, როგორც ჩანს მან ჩათვალა რომ ეს ისო გადაწყვეტილი. იქნება ამიტომ არ არის. იქნება ამიტომ მას გაჭიანდა. ბევს ჯერა, ბევს კიდევ ჯერა რომ არ ჩააგდებენ რა. Მაგრამ შეიძლება, ხო იცით, აი ყველაზე რთულ კომპლექსურ პრობლემას ხშირად აქვს მარტივი გამოსავალი, უმარტივესი გამოსავალი. აი თქვენ მე გუბაზე ყველა დაყურებელიც კი რო ვერ ფიქრობს ამ გამოსავალზე, შეიძლება ეს გამოსავალი დაიდოს ხელის გულზე. თავარია ვიყოთ წრფელები, ხახნო და თუ შენმა აქტივისტმა, ამორჩეველმა, რიგითმა მოქალაქემ, პოლიტიკურ ლიდერებში აი წრფელი ემოციები ვერ დაინახა, ხო? არ გამოვა რა, არ გამოყვება რა და თუ დაინახა პლუს კიდე ვიქრო ერთმანეთზე ჭამენ და ზოგი ამბოსო გავმართოთ აქცენტს ზოგი ამბოსო არ გავმართოთ ხო ეს საერთოდ ანგრევს რა იმ უხს და კლავს კარგი ბატონო გუბას თქვენ მითხარით თუ შეიძლება კი თქვენ დანამდით რომ აი მე ესე იქნება რაღაც აუცილებლად მოხდება მაგრამ ნუ მესმის პოლიტიკური ლოგიკით რავი ისტორიული ლოგიკით მეტაფიზიკური ლოგიკით თუნდაც ის აუცილებლად მიიღებს ამისთვის პასუხს სადღაც და ოდესღაც და შორს არ იქნება ეს პასუხი ოდესღაც არ ნიშნავს იმას რომ თქვა თუნდაც 5 წლის მერე უფრო ადრე მაგრამ თქვენ ოპოზიციის და პოლიტიკოსების როლს როგორ ხედავთ? აი, თქვათ ჩააგდო პროპორციული არჩევნები. რა შრობით თქვენ? ჩვენ ვიცით სამოქალაქო საზოგადოების პოზიცია, არიან აქტივისტები, რა თქმა უნდა, ისინი ძალიან ხალხურავალ აქციებს ვერ მართავენ, იმართება აქციები, როცა საჭიროა, მოდის ძალიან ბევრი ხალხი, ყოველდღე კიდევ ვიმეორებ, ვერ ივლის ათასობით, ათეულათასობით ადამიანი, მაგრამ თქვენ მაინც რაღაც თქვენი პოლიტიკური დღის წესრიგი უნდა გქონდეთ, ხო? დღეს იყო თითქმის ყველა ოპოზიციური პარტია შეკრებილი ლეიბორისტების ოფისში და იყო აბსოლუტური ერთსულოვნება და აღარ არის უკვე რაღაცა შენ იყავი ნაცი, მე ვიყავი ქოცი და ასე შემდეგ ბოდიში ამ გამოთქვისთვის დამკვიდრებული ტერმინია უკვე ჩვეულებრივი პოლიტიკური სახელწოდება. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა უნდა გააკეთოს პოლიტიკურმა სპექტრმა და ოპოზიციამ? მე გამომდინარე ჩემი ბიოგრაფიიდან, რომ რაც კი დამოუკიდებელი საქართველო არსებობს, მის მიერ პოლიტიკაში ვარ, მე ძალიან მაღალ პასუხისმგებლობით ვექცევი აქციების თემას. როცა აქციას აწყობ, იმიტომ რომ ბოლოს და ბოლოს ახლა მერაბ კოსტაოზას ზუიად გამსახურდა სკოლა მაქვს გავლილი, ისინი ძალიან მაღალი პასუხისმგებლობით ექცეოდნენ აქციებს, ასე რომ ყოველდღე მოვაწყობ. მე შევთავაზებდი ჩემს კოლეგა პოლიტიკოსებს, რომ სანამდე გავაკეთებთ ასეთ განცხადებას, რომ თქვათ აი ხვალიდანვე და ერთი აქცია უნდა მომზადდეს ძალიან სერიოზული და არა რაღაცა პერმანენტული, ისიც აუცილებელია, იმიტომ რომ ის ესეთი მსუბუქი კავალერიის ფორმას იღებს ახლა სამხედრო ტაქტიკაში, ხო? მაგრამ ძალიან სერიოზული მომზადება ჭირდება აქციას და შერჩევა ჭირდება მომენტს და დროს. ანუ პასუხი უნდა იყოს ძლავრი საპროტესტო აქცია ივანიშვილის ნაბიჯის შემთხვევაში. აქცია შეიძლება ისეთი მნიშვნელოვანი არ იყოს, როგორც აქციისთვის მზადება. და მე ჩემი მოსაზრებები მაქვს, რომ აქცია და დღეს პირდაპირ ვიტყვი რა, ახლა ფერ დასამალია. კი ბატონო, ჯანეთ, სადღაც რომ იტყვით, მე ამას სუსი ჩაიწერს და არ მოიწერს შეთქმულებას და ჩაიწერე, დაიზებირე და მე ლექსად გამოეცით რა. ის შეთქმულებაში არ ჩაგეთვალოთ და სახელმწიფო გადატრიალების მზადებაში. რა სახელმწიფო გადატრიალება, აქცია რა არის? უჩაში გამოსვლა არის. თუ მოუნდებათ და არ ქნა სახელმწიფო გადატრიალებას ხვალეთ, უჩააგდებენ მოახდენს ბიძინა ივანიშვილი და ქართული ოცნება. მოდი ღიად თქვათ, რას თავაზობთ, ამიტომ მოყევით. არ მე თავაზობ ძალიან მარტივად და იმის შორს უფრო დიდი მნიშვნელობა. ლოკაცია არ უნდა იყოს ერთი და მარტო დედაქალაქი. ჩვენ და გავშალოთ აქციები და ამას სერიოზული მომზადება ჭირდება და მზადება ჭირდება და სერიოზული შეთანხმება ჭირდება ოპოზიციაში, იმიტომ რომ ახლა ერთია დეკლარირებული განცხადება, რომ ჩვენ აი ამას ვიზამთ ქართული ხალხის
თქვათ აღშფოთებას იმასის, მაგრამ მოტივაცია სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფებს სხვადასხვა აქვს, ხო? ახლა გაცხადებული წარ და გაუცხადებელი. რას გულისხმობთ იმას, რომ ზოგს შეიძლება ქართული პოლიტიკური სპექტრის დიდ ნაწილს ეშინია ძალიან ეშინია აქციების, იმიტომ რომ მარტივი მიზეზის გამო ქართული პოლიტიკური სპექტრის დიდ ნაწილს არ აქვს აქციების გამოცდილება და ეს ძალიან დიდი მინუსია, იმიტომ პოლიტიკურ პარტიას და პოლიტიკურ ორგანიზაციას აქციების გამოცდილების ბიოგრაფია თუ არ აქვს, ის ნახევრ ჩემთვის დაკოჭლებული პოლიტიკური ორგანიზაცია. ხო, ამიტომ მე ვიტყვი ასე რა, ძალიან სერიოზულად, ძალიან მშვიდად არ უნდა კივილწივილი ამას. ვიცით რა არის, როცა შოკში ვარდები, მე შოკში ჩავარდებოდი მართლა რომ გააკეთებიათ. მე ვიცოდი რომ არ გააკეთებდა ეს კაცი ამას. მან დრო მოიგო. დედამიწაზე ყველაზე მაღალი ტრიბუნა არის გაერთიანებული ერების ორგანიზაცია. იმ ტრიბუნიდან წინა პრემიერ მინისტრმა ბახტაძემ გააკეთა განცხადება, როგორი ფორმით ნინო ვაპირებთ კი არაო. მივიღეთ უკვე. ხა ბახტაძე თუ სიტყვა თუ სიტყვის გატეხვა ჩაეთრლება იგი იცი რა ივანიშვილი პოლიტიკას აქვს თავისი წესები და ივანიშვილი ანგრევს და არღვევს ყველანაირ წესებს პოლიტიკის და ნერგავს საბჭოთა ბანკირის 90-იანი წლების ბანკირის და სინამდვილეში ბანდიტის მოქმედების წესებს და დაუშვება ძვირად ეს რა მიღებულია ეს ნინო გუბას მიღებულია კონსტიტუციაში შევიდა შესაბამისი სულება უკვე მიღებულია პირობა დადებულია უკვე უნდა ჩატარდეს პროპორციული უსკი ჩამოვიდა ხელჩამო როდიდან უნდა ამოქმედდეს ეს ეხლა უნდა დაგიდეს არა ვიცით კი 2024-დან ისედაც იქნება ყველა ვარიანტი ხო პროპორციული აი დღეს ეხა ეს დეპუტატები თავს იმართლებდნენ ეხა კიო მე ვიყავიო ინიციატივა ინიციატორიო და მოვაწერეო საკონსტიტუციო ინიციატივა მე გადავიფიქრე და იმართლებდნენ რატო როგორ რა მნიშვნელობა გაქვს რა არის უპირატესობა და რა არის ასე თქვა ნაკლი ამ პროექტის სისტემის დაპირება გაცემულია მორჩე გაჭარბა კონსტიტუცია შესულია უკვე ესე და დაპირება გაცემულია რა და ამას გონი ეხა ბიზინა ივანიშვილს რომ ყალიბში ჩავდგა მო ისევ ამ პროცესო და გავა ეხა დინარაძე დღეს არ შემოიძლია ეს არ თქვა გამოვიდა ხელისუფლების სახელი და თქვა რომ აი თქვენო აი ნაციონალებიო აკომპლექსებთო რა ჩვენ მაჟორიტარებს აკომპლექსებთო ესენი ადამიანები არიანო და ნუ აი ძულებთო რა იმას რომ რაც ჩვენს არ გვინდა რომ გააკეთებოდა აი აქედან მე და მივმართო ეხა ამ ბატონებს ხვალ ყველა ეს დეპუტატი ვინც ცოტა მოეფერეთ ბატონო არ დაუჭერს ამ ინიციატივას იქნება მხილებული ნაციონალურ მოძრაობასა თავშალობაში აი ასე დაგაკომპლექსებთ აი ამ კუთხიდან მაშინ ძალიან საინტერესო ფრაზები ქონდა სხვათშორის და ბოლოს მინდა კითხოთ დღეს იყო მინიშნებები და საუბრები იმაზე რომ ივანიშვილს ყველაფერი მიყავს რიგარეში არჩევნებისკენ რომ მას ჭირდება რიგარეში არჩევნები როცა ოპოზიცია ჯერ კიდე დაბნეულია არ აქვს ჩამოყალიბებული არც სტრატეგიული უცნობა ხო არის სალიკლდე მაგრამ სხვათშორის ოპოზიციისთვის თუ რიგარეში არჩევნები ჩატარდა აა სპარტელები თური გარეში არ ჩატარდა ოპოზიციისთვის ის უპირატესობა ექნება რომ ბლოკების შექმნა შეგეძლებათ ხო აი ვისაც ელექტორატი არ აყავს აი მიმდევარი ხო ახლა პოლიტიკა რა არის პოლიტიკური პარტია იქნება რაღაც სოციალური ჯგუფების ინტერესების გამოხატვისთვის ხო აი ბიზნეს მიმდევარი ერთი შემახვედრა ბიზნეს იდეების მიმდევარი მისი ხედვები სტრატეგია არა ბიზნეს ფულის და მეშოკების და მუტაკების მიმდევრები არის აი ჩემოკარგო რა კარგით კარგი ერთი მისი იდეები თვითონ ვერ ალაგებს რა უნდა ეს ვარიანტი განხილოთ გასაგებია ანუ რიგარეში არჩევნებისკენ თუ მიყავს ივანიშვილს და მას უნდა რომ რაღაცა საიტნოთში ჩააგდოს ოპოზიცია და ახლა ბარე მუცებ ჩატარდეს ყველაფერი ჩვენ გვინდა არ ვიდეა რაღაცა პოლიტიკური მოხელეობა როგორ უნდა დაიშალოს არ ვიცი პრინციპში ჩვენი დღის წესი იგით უნდა ვაცხოვოთ ეს ადამიანი ხო გაბედა ის ასას ბედავს რა ის კი არ ფიქრობს რა თქმა უნდა ხა ხვალო გამოვიდეს და უთხარ 700000 პენსიონერს რომ პენსია რაც გავს გაგინაკერებთო გაგიჟდებია კაცო გამოვლენ ყველა ვალიდოს ნოშფას იმას გადადებია და გამოვარდებია ყველანი ქუჩაში მაგრამ ეხლა პროპორციულზე როცა ისაუბრება მესმის რაღაც ეფემერულია ბევრი მაგრამ ყველში უნდა ვაფხილო იქნება ეს გათვლილიც არ მე არ მჯერა იმის რომ ივანიშვილს ძალიან გძელვადიანი ხედვები აქვს და რაღაც სულეც არა ივანიშვილს არა ხედვა არა არც მორალია არა მორალი 360 წესვლა აქვს გათვლილი მაგის არ მჯერა მაგრამ იქნება ზუსტად ეს არის მიზეზი მიზანი რომ რაღაცა კრიზისის გენერირება მოხდეს აქედან მე ოპოზიციამ გარედან შეუნთოს შიგნით დაჭიბერაია ამბოხდეს
დაიშალოს მე დიმიტრი ხუნდაძე გავიდეს, ბიუჯეტი ჩავარდეს, რაღაც მთავრობა ვერ დამტკიცდეს. იცით რა, ბიუჯეტი ჩავარდა დეკემბერში უნდა ჩავარდეს. ხო, ანუ რაღაც ასეთი პროცესი მოხდეს პარლამენტის შინითან, მინისტრები ისე სტრაფად იცვლებიან თან, ისე გაუგებრათ, ვინ რაღაც და მთავრობა ხელახლა გახდეს დასამტკიცებელი, პარლამენტმა მთავრობა არ დაამტკიცოს, იმიტომ რომ როცა დაჩიბერა ეა ჯაგინიშო ვადამდელი არჩევნები ძველი სისტემით არსებობს. და დაინიშნოს რიგარეში არჩევნები და ოპოზიციასაც უთხრას, რომელიც ქუჩაში გამოვა, რომ აი შენ ხელისუფლება გადადეკი და ცუდი ხარ, აი რა გინდათ, აი თქვენ რიგარეში არჩევნები, როგორც თავის დროზე პროპორციული, აი ამ ტონით მოგიგდრო, აჰა, წაიღეთ ეს პროპორციული, ხო ეს ძალიან გინდოდათ, აი დაახლოებით ეგეთ ტონი ქონდა. მოდით ჯერ ბატონ გუბას მოусმინოთ და ბოლოს შენ და დავამატე. რაც მე ამ ხუთი თვის განმავლობაში სახში ვყოფი უსმენდი ბატონ გუბას, ეხლა სიამოვნებით. კარგი. მოკლედ ვიყვე რა, მე ცოტა მეცინება ასეთ რაღაცებზე, ახლა ზოგს აქვს 370-ე თვლა სულა გათვალა, მე მე და გაჩერდე. ახლა ყოველს გათვალა. 370-მდე არ ვეცი ახლა რამდენი. ხონა. შეიძლება თეორი გამორჩეს. ბიძინა ივანიშვილი მაგორნებს არაჩვეულებრივი გამოფენა ხო გახსოვთ? დაგულიერის თავი რო ებძვის გერმანელებს. ხიდან ხეზე რო დარბის და ბომბები რო სხდება, თან ჰიტლერის ხმარო ისმის. აი ზუსტად ისეთია რა. ბოლოს ჩავა ესა თავგადახელი ბაბაკაცი ხო და ასე არის რა, აგული ერისთავი არის ფრონტზე ხო, ხიდან ხეზე და თან რომელი ხიდანს გაიქცევა იქ ფეთქდება ხო, გერმანელები ვერ არტყამენ, მაგრამ ბოლოს მოარტყამენ ხოლმე ხო და იმე დედა რა, მაგის დაგეგმილი კიდე და მაგისი აზრები არა ის არის გაგები და ჩოლები ვიცით რა არის ეს ნებისმიერი მოკრიმინალო ელემენტი, რითი საგებავს ხშირად რა, აი ამ ჩვენს ყოფი ცხოვრებაში. როდესაც მიდის მსხვერპლთან რა, თავხედობს. არა, იარავი, არა, არაფერი არა, მაგრამ თავხედობს. აი ძველობით და თუ შეგამჩნია, რომ შენ ანერვიულდი და უფლი წამოგივი და გაწვება და განგრევს რა. თუ დაინახა, რომ შენ მткиცეთ დგახარ. აკეთე შენია, იმიტომ რომ ის ისეთი დაძაბული ასე კი ბიზნესმენი თუ პარლამენტში ადუღდა ბატონი ენზელკოიანი, ბატონი დააჩაგდებენ, ეს იქნება საბედისერო. გარეთ ადუღდა ბატონი გუბაზი, ბატონი ნიკა. არა, არა, არ არსებობს რა კრიზისი სახეზე გვაქვს და რიგარეში არჩევნებს გაზაფხულზე, ნუ მარტში, აპრილში ალბათ შეიძლება. მე პირადად გეუბნები, არ დავზოგავ რა, ნინო, არ და მართა არ დავზოგავა ფიზიკურად, აი აქტი არ არსებობს, არც შვებია არც გუბას არ აქტივიზე წინ წავა და წავსულა რა, ბევრი ნაკლებად ვერ უპირატეს რაღაც შეზღუდოს ყველას, მაგრამ აი გონია რომ ამ ნაწილში ყოველთვის ვცდილობ რომ წინ ვიყო ვიდრე რიგითი აქტივისტი და ნამდვილად და მომხედრია კიდევაც, მომირთხავს კიდევაც, არ დაგიმალავთ, იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის ხო ამ კაცის პირობებში, და შენ ნამდვილად მასე და დაუხარო რა, თავი და დაუხარო. ან რა ქვია, იბრძოლო და რაღა ვარჩიე დაბრძოლო და ვიბრძოლოთ ბოლომდე. ამ კაცს აქვს კრიმინალური გაგება, არანაირი მორალი არა, მორალი არა. არა, ბრატვა რო იყო 90-იან წლებში რუსეთში, ის არის რა. ხო და მუშკეტერული პრინციპი თუ იქნებით, ყველა ერთი სათვის დეტკონსატებს მოვერევით. და ეხა თუ გავედი ეხა მე აქციაზე ზეგდა ტელევიზორში გამოვიდა რომელიღაცა პარტიის ლიდერი და დაგოდანაშაულა რომ ესენი რევოლუციას აწყობენ ოპოზიციური ფლანგიდან, წიაღიდან. თუ ჩვენ უკინე ზურგში ვიღაცამ დაგვარტყა დანა ხო სიმსივი, მაგრამ ეს არ არის მარტო პოლიტიკოსების გასაკეთებელი. იმ ღამეს თავს ხვალ შორს მე მაშინ თქვი ეგ და სტატუსის დავწერე რომ ცოტა არაადეკვატურია ეხა ნიკამელიას ქცევების გარჩევა, როცა ესეთი ამბავი ათქო, მაგრამ არა, არა, ამაზე არ ვამბობ, ზოგადად პოლიტიკოსი თქვენს რამდენიმე ფრაზაზე იყო იქ საუბარი, რომელიც ალბათ უმჯობესი იქნებოდა რომ არ ყოფილიყო. პირდა გასაგები უმჯობესი იქნებოდა, მაგრამ აი ნახეთ, აი ამ ფრაზამ დამეტაყება. ამ ფრაზამ შეაშინა ეს კაცი. ნეტა არ მეთქვა, კი ბატონო, მაგრამ ამ ფრაზამ შეაშინა და ეგონა რომ ოქროაშვილი გუბაზი და ესენი ყა შედა პარლამენტში. რატოზე ციხეში. ხო ის არის. შეაშინა. შიშის გამოზეს. ახლა ბიძინა არის ოქროაშვილთან და იმის ირაკლი შეაშინა. ჩვენი შეეშინა რომ არ ელაპარაკა ოქროაშვილს. მე გეტყვით, არა, არა, იმ დღეს შეეშინა. ერთი პარტიის, ერთი პარტიის წარმომადგენლები არ მოერ, მე გეტყვით რა. მე გეტყვით. ბიძინა ივანიშვილს განსაკუთრებით ეშინია მისი წარმოებული და გასატარებელი და გატარებული პოლიტიკის, ასე ვთქვათ, გადამკიდე იმ პოლიტიკოსების უფრო მეტად, ვისაც აქ უნარი იყოს ქუჩაში ეფექტური. კი. აი, ამაშო დაწუნებული. ასეთია. რა თქმა უნდა. ასეთია. ნამდვილად არ არის პარკეტის პოლიტიკოსი, რომელშიც დასაკნინებს ვერაფერს ვერ ხედავ რა. ხო? ქუჩაში არის ეფექტიანი პოლიტიკოსი. არ მახსენდება რა არის ამის მტკიცებულება. აჰა, 2013 წლამდე რა, დარბოდა პირდაპირ გაზაკუნდა. ირაკლი იყო ერთ შემოგვიდა ხო, რა რაც იყო, მაშინ და
დღეს ახლა ბიძინა არის ირაკლისთან დაკავშირებით, არის ძალიან ღრმა ფიქრებში წასული. ხო? მე ფიქრობ, ის უფრო ირაკლის განცხადებებმა შეაშინა და იმის დაანონსებამ, რომ ის ბევრ რაღაცას ეთქოდა და მაშინ რუსთავი ორი საქმე იყო. ახლა უკვე ისევ შიშებშია ირაკლისთან დაკავშირებით, თუნდაც რაფორმით, იცი? ახლა ფიქრობს რა უფრო საშიშია მისთვის დეკემბერში უკვე ევროპის მიერ აღიარებული პოლიტპატიმარი ირაკლი ოქროაშვილი თუ გარეთ გამოუშვას. ანუ ეს კაცი მოქმედებს მარტო ინსტინქტებით რა. ინსტინქტებით მოქმედებს. ინსტინქტები ხო იცი? ინსტინქტების პროპორციული ჩაგდება. საფუძველი რა არის? ნებისმიერ ცოცხალი ორგანიზმისთვის ინსტინქტების საფუძველი და განსაზღვრელი არის შიში. ეს შიშით მოქმედებს. თუ ბოლოს კითხავთ, ინსტინქტი მაინც არ კარნახობს მას, რომ პროპორციული ჩაგდება, მას იმდენად დააზიანებს, რომ მე ვერც მაჟორიტარული არჩევნები ვერ შეგვიძლია. 2012 წლის არჩევნების შედეგებში რო ჩაიხედოს, კაცო, სააკაშვილმა ზუსტად მაჟორიტარებით წააგო. ლოგიკას არ ექვემდებარება ადამიანი, რომელიც ღიად არის უკვე პარანოიკი რა. კარგი, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. უდიდესი ინტერესით ველოდები ხვალინდელ დღეს მეპირადად. დღევანდელ დღესაც დიდი ინტერესით ველოდებოდი და აი გამიწბილეს. მოლოდინი მოკლედ და გამაწბილეს, როდესაც არ უყარეს კენჭი, ბოლო-ბოლო ანასე იქნება ხვალი მედია და ანისე. რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს? და ვერაეს დასარწმუნებლად მორიგი რაუნდები არ გამთავრებს ამ ხელისუფლებას. მორიგი რაუნდი არ გამართება მოლაპარაკების დაჩი ვერაეს დასარწმუნებლად. ეს ადამიანი გააჩენს შანს, რომ ნოემბრის ბოლოსთვის ეს ადამიანი არ იყოს. ამჟამად რამდენად გამოიყენებს საზოგადოება შემთხვევით არ. ნოემბრის ბოლოსთვის როგორ არ უნდა იყოს? არა, ეულები ადამიანები. ასეთი განცხადებები ცოტა არასერიოზული. არა, არ დამასრულებია. შანს გააჩენს. პირიქით იმედგაცრუება და რაღაცა. არა, მინო, არა, არ დამასრულებია. ნიშნისტურ დამოკიდებულება. არა, პირიქით ვამბობ. შანს გააჩენს მეთქი და რამდენად გამოიყენებს საზოგადოება ეს სხვა საკითხია. როგორ ახ ამაზე მძიმე შეურაცხყოფა? ბევრი არ მოუყენებია ამ ადამიანს რა, ანუ ყველას აღარ იყოს ნიშნავს გამოხვიდე ქუჩაში და რევოლუცია მოხდეს გადაგდებას აბა რამდენად გამოიყენებ, ანუ ეს უკვე საზოგადოებაზე არის დამოკიდებული, რომლის წევრებიც პოლიტიკოსებიც ვართ, ამას ვამბობ, თორემ გეთანხმები მომოდინი არ უნდა გააჩინო ისეთი, რომ მე გამოიწვიოს ნიჰილიზმი. ამას თქვენ ამბობთ ხოლმე ყველაზე ხშირად. არა, მართლა ასეა, მართლა ასეა, ობიექტო, მაგრამ ამას ამ რისკზე, ამ რისკზე როგორ აღარ უნდა იყოს. ამ რისკზე ხვალ მიდის, უნდა რომ პროცესები ნორმალიზდეს, აი ესეთი საუბრები აღარ იყოს, საარჩევნო სისტემა ასეთი იქნება თუ ისეთი იქნება, როგორიც არის, აი ესეთი იყოს და მე აშრიალოს თავისი ფული. აი პლან B ესეც აქვს რა, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ არ გაჭრის რა ვიღაცეებზე უკვე ეს ფული, იმიტომ რომ დაუფარავი არაფერი აღარ დარჩება რა. მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის.